გამარჯობათ, ძვირფასო, ჩემი არხის გამომწერებო და უბრალოდ სტუმრებო, ვინც თვალყურს მადევნებთ. ეს არის ვიდეო თქვენი სურვილები და მისნები. მაშასე, ნახოთ, რა მიზანიც გაქვთ, რა სურვილიც გაქვთ, რამდენხანში შეიძლება ასრულდეს, საერთოდ მიღწევადი არის თუ არა თქვენი მისნები, თქვენი სურვილები. რა დაგეხმარებათ, რომ მალე მიაღწიოთ სასურველ მიზანს, ან რას უნდა უფრთხილდეთ, რამ შეიძლება შეგიშალოთ ხელი. და ასე შემდეგ, რომ ამოვიღებ სიგნიფიკატო კარტებს, თავისით მოვაკითხები. მას ასე დავიწყოთ, იქნება ტრადიციულად ორი ვარიანტი. დავეხმაროთ მინერალური ქვები. კვარცი, პირველი ვარიანტი. ვარდისფერი კვარცი, რომელსაც ასევე აწერია სიმშვიდე, მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი დროებით გადავთოთ და ნახოთ პირველი ვარიანტი. თქვენი სიგნიფიკატორი კარტი იქნება აი ეს. თუ რასაც ხამე გავახმოვანებ დაემთხვა თქვენს სურვილს, თქვენს მიზნებს, მაშინ დარჩით ჩემთან და განაგრძეთ ვიდეოს ყურება. თუ საერთოდ ახლოს არ არის თქვენ სიტუაციასთან, მაშინ არ უყუროთ. ო, თქვენ აი ესეთი სურვილი გაქვთ, ისეთი მძაფრი, იმ ხლა ენერგია მოდის თქვენი სურვილისაგან, თქვენი მიზნისაგან შეიძლება ითქვას. და საერთოდ ცხოვრებაში ზოგადად ადამიანი ხართ ძალიან აზარტული. ძალიან აზარტული. თქვენ რასაც მიზნად დაისახავთ, აუცილებლად აღწევთ, აუცილებლად ეს გარდაუვალია, მაგრამ არის ერთი მომენტი თქვენს შემთხვევაში. ეს აზარტი, ეს ადრენალინის გრძნობა იმდენად გიზიდავთ, რომ მთელი თქვენი არსება მოცულია აი ამ მიზნისთვის ბრძოლაში. ერთი მხრივ ეს კარგია, გეხმარებათ, რათა მალე მოიპოვოთ სასურველი, მაგრამ მეორე მხრივ იმ ხლა ენერგიას ხარჯავთ აი ამის განხორციელებისთვის, რომ გჭირდებათ დამატებითი ენერგოსტიმულატორი. ეს შეიძლება იყოს, ანუ ენერჯაიზერი გჭირდებათ, ნებისმიერი რამ შესაძლებელია, დამოკიდებული გახდეთ რაღაცაზე. შესაძლებელია აი ეს თქვენი სურვილი, რაც გაქვთ ეხლა ყველაზე მეტად გამოხატული, მასზე დამოკიდებულს ხდით. აი ასეთი რაღაცაც შესაძლებელია, როდესაც რაღაცა ძალიან გსურს, ხდები მასზე დამოკიდებული. ანუ ეს რას ნიშნავს? 24 საათი ფიქრობთ აი ამაზე, სხვა რაიმეზე კონცენტრირება ნაკლებად შეგიძლიათ. ამიტომ ცოტა ფრთხილად უნდა იყოთ თქვენ უფრო სწორედ ჩაფიქრებულ სურვილებთან, რადგან ხართ ძალიან ძლიერი ენერგეტიკის ადამიანი და ასე ვთქვათ, თქვენ ეჯაჭვებით რაღაცნაირად თქვენს სურვილებს. მოდი დავაკონკრეტოთ, რას შეეხება აი ასეთი ძლიერი მაგნიტიზმი, თუ შეიძლება ითქვას. როგორც ორი ვარსკვლავი დაახლოებით, აი ორი ვარსკვლავი როგორც იზიდავს ერთმანეთს, აი ასე იზიდავთ თქვენ და თქვენი სურვილი ერთმანეთს. რაღაცა ძალიან ისეთი ენერგეტიკა გაქვთ, რომ თქვენ თავად იზიდავთ აი მიზანს თქვენსკენ, რისკენაც მიდიხართ. ნახოთ კონკრეტულად რას შეეხება. თქვენი მიზანი უმრავლესობა შემთხვევაში, ვინც მიყურებთ და რაღაცნაირად აქაც მოდის სასიყვარულო გაშლის ენერგეტიკა თითქოს,
თუმცა ახლა აი ეს ვიდეო კონკრეტულად სასიყვარულო გაშლისთვის არ ჩამწერია. უბრალოდ სურვილები რაც გამოძრავებთ და რატომღაც მაინც მამაკაცი გამოიკვეთა. უმრავლესობა თქვენგანთან ეს არის თქვენი სურვილი და მიზანი მიღწევა სასურველის ანუ დაუშვათ ეს თუ სასიყვარულო პარტნიორი არის თქვენს პარტნიორთან ჰარმონიის მიღწევა, მაგრამ ამაში ხელს გიშლით რაღაცა სინანული, თითქოს თქვენ გიჭირთ ეს მამაკაცთან ურთიერთობა. რაღაცნაირად თქვენთვის ეს არის ძიმე, თითქოს ამ მომენტში მარტო ყოფნას ამჯობინებთ, რადგან რთულია მასთან ურთიერთობა და იმათთვის, ვინც ეხლა არ გულისხმობს ამ სურვილში სასიყვარულო პარტნიორს, მაშინ ამ შემთხვევაში ეს თქვენთვის არის რაღაცა ძალაუფლება. ეს არის რომ თქვენ აი ამ თქვენ სურვილს, როდესაც განახორციელებთ ახვალთ იმ საფეხურზე, სადაც იქნებით მყარად, საიდანაც შეგეძლებათ მართვა. მაგალითად, ეს შესაძლებელია იყოს რაიმე ბიზნესის მართვა. ეს შესაძლებელია იყოს გადაფორმება რაღაცა ხელშეკრულების, ასე ვთქვათ. ერთი სიტყვით, თქვენ გსურთ ლიდერობა. ლიდერობა გსურთ და თითქოს აი ასეთი ფრაზა მოდის, რომ მიზანი ამართლებს საშუალებას, აი ასეთი დევიზი. ასეთი დევიზია, მიზანი ამართლებს საშუალებას ყოველთვის და როდესაც ამით არ ხემძღვანელეთ, აი იმ მომენტებს განიცდით, იმ მომენტებს ნანობთ, რადგან შემდეგ გაგიჭირდათ წინსვლა. რაღაცა აი ასეთი არის. ნახოთ რა უნდა გააკეთოთ თქვენ იმისათვის, რომ ეს თქვენი სურვილი, თქვენი მიზანი განხორციელდეს სწრაფად. რამდენადაც შესაძლებელია აი ამ სურვილისთვის სისწრაფე, იმდენად სწრაფად, რომ განხორციელდეს, თქვენ რა მოგეთხოვებათ, რა უნდა გააკეთოთ ამისათვის? უნდა იყოთ აქტიური, ძალიან გამოავლინოთ უნდა ლიდერული თვისებები. ინტელექტი პირველ რიგში. თქვენი ინტელექტი უნდა ჩართოთ საქმეში. აუცილებლად. ასევე საჭიროა გზა განახორციელოთ. ანუ სუმოქმედებაში უნდა იყოთ, ერთ ადგილას არ უნდა იყოთ. ეს არის მკვეთრად გამოხატული გზა, სადღაც უნდა წახვიდეთ. სადაც ოფიციალურად დაიკანონებთ თქვენს ასე ვთქვათ დამსახურებულ, შესაძლებელია ის იყოს დიპლომი, შესაძლებელია ის იყოს რაღაცა ბიზნესის გადაფორმება. თუ სასიყვარულო პარტნიორია, ეს არის მაშინ ნიშნობა. ოფიციალურად უნდა დაიკანონოთ ის, რაც გეკუთვნით თქვენ, ანუ თქვენი სურვილი, თქვენი მიზანი, რასაც ასე ძალიან განიცდით, რაზეც 24 საათის განმავლობაში ფიქრობთ. და იტანჯებით, შეიძლება ითქვას, მაგრამ ეს ტანჯვა არის რაღაცნაირი ტკბილი ტანჯვა. თან იტანჯებით, თან ქსიამოვნებთ მასზე ფიქრი, რადგან იცით, რომ როდესაც განხორციელდება, ეს იქნება ძალიან სასიამოვნო თქვენთვის. Ну, საერთოდ ეხლა როდესაც სწავლობს ადამიანი დაუშვათ, ეს არ არის ადვილი, უამრავი გამოცდის ჩაბარება უწევს, მაგრამ დიპლომს რო აიღებს, არის ამაყი. დაახლოებით რაღაც ამდაგვარია, ან შეყვარებულობის პერიოდი ყოველთვის არის ძიმე, მოყვება უამრავი რაღაცა გაბუტვები და ასე შემდეგ, მაგრამ როდესაც უკვე ყველაფერი მოგვარდება და წვილი დაინიშნება, შემდეგ ექნებათ ქორწილი, ეს არის ძალიან კარგი და ეს არის ამას ვეძახით ადამიანები ბედნიერებას.
დაახლოებით რაღაცა ამდაგვარი ხდება თქვენს სურვილთან და მიზანთან, რადგან ხართ ძალიან ბევრი და არ ვიცი რაზე ვსაუბრობ, ამიტომ მე ორ ვარიანტს ვამბობ. შესაძლებელია იყოს ისეც, შესაძლებელია იყოს ასეც. მათთვის, ვისთვისაც მნიშვნელოვანია, აი ახლა ამ ეტაპზე პარტნიორი გილოცავთ, რადგან მართლაც მოსალოცად გასაქმე, თქვენ ამას ოფიციალურად დააკანონებთ, თქვენს ურთიერთობას აუცილებლად. და ამაში დაგეხმარებათ განხორციელება გზის, ანუ დაუშვათ სადმე თუ ხართ საზღვარგარეთ და აპირებთ საქართველოში ჩასვლას თქვენს რჩეულთან, ეს აუცილებლად გააკეთეთ, არ გადადოთ, რადგან ეს არის ოფიციალური ქორწინების საწინდარი თქვენთვის. ასევე ნებისმიერ საბუთთან მიმართებაში, ნებისმიერ დიპლომთან მიმართებაში უნდა განახორციელოთ გზა, სადაც ახლა ხართ, იქედან უნდა წახვიდეთ სადღაც, დაუშვათ სიტყვაზე ვამბობ, დაუშვათ თქვენ ცხოვრობთ სადღაც მაღალმთიან რაიონში ან რეგიონში, დაუშვათ და საჭიროა რომ ჩახვიდეთ თბილისში, რათა გადაიფორმოთ რაიმე რეესტრში, ან ჩააბაროთ გამოცდა და აიღოთ დიპლომი, ან გახვიდეთ ეროვნულ გამოცდებზე და ასე შემდეგ. აუცილებლად განახორციელეთ. მართალია ამ კარტების მიხედვით გიჭირთ, არ არის ადვილი გზა ეს, ამ სურვილისაკენ მიმავალი გზა, და თავს გრძნობთ რაღაცნაირად ეულად, თავს არ გრძნობთ კარგად, განიცდით, ნერვიულობთ, მაგრამ დამერწმუნეთ, ყველაფერი იქნება ძალიან კარგად. ყველაფერი იქნება შესანიშნავად, ისე როგორც გსურთ თქვენ, რადგან სამართლიანობის მიხედვით შეხედეთ, თქვენ ამას იმსახურებთ. თქვენ ეს დაიმსახურეთ. ამიტომ ნუ შეგეშინდება, თამამად განახორციელეთ გზა და წადით თქვენი დამსახურებული მისნისაკენ. თქვენ გელოდებათ წინსვლა, დაწინაურება, ფინანსური წარმატება და სტაბილურობა, აი ამ სურვილის განხორციელებაში. რა ვიკითხო ახლა, სიმართლე გითხრათ, აღარც ვიცი. ესე იგი, რა დაგეხმარებათ? აი ესენი დაგეხმარებათ. Ну, майнц ერთ რეკომენდაციას ამოვიღებ თქვენთვის და დავასრულოთ პირველი ვარიანტი. არაჩვეულებრივი არკანი ამოგივიდათ. არაჩვეულებრივი. ემოციით სავსე, სიყვარულით სავსე. რაღაცა ბედნიერებისაკენ მემავალი არკანი. თქვენ ხართ სწორ გზაზე. გეუბნებათ ეს არკანი. ემოციურად ხართ ძალიან, აი ასე ვთქვათ, რაღაცნაირად ლაღად, ძალიან მსუბუქად უყურებთ მომავალს, რომელიც ასე ვთქვათ, აქ არის ძალიან ლამაზი ფერები, ცისარტყელას ფერები. Ну, ძალიან კარგი არკანია და აი ამ სურვილში რაც ახლა ჩაიფიქრეთ, ეს გეუბნებათ, რომ გელით წარმატება აუცილებლად, თუმცა არ არის ეს სწრაფი არკანი, შესაძლებელია ცოტა დრო დასჭირდეს ამ ყველაფერს, მაგრამ აუცილებლად განხორციელდება. გესურებთ წარმატებას და თქვენი სურვილების ასრულებას. გადავიდეთ მეორე ვარიანტზე. პირველი ვარიანტი, ვინც პარტნიორი ჩაიფიქრეთ, არაჩვეულებრივია ამხრივ, თქვენი პარტნიორი სიყვარულით არის თქვენს მიმართ გამსჭვალული. ეს არის თასების პაში. და გადავიდეთ მეორე ვარიანტზე, ვინც აირჩიეთ ვარდისფერი კვარცი. თქვენი სურვილი, ოჰო, თქვენ
რატომღაც ძალიან განიცდით, გადაიხალეთ, უკვე აღარ შეგიძლიათ ფიქრი აი ამ სურვილის შესახებ. იმდენად დაგღალათ რაღაცნაირად ამ სურვილმა. იმდენად დაგღალათ, რომ აი პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ უკვე აღარც კი გინათ რაღაცნაირად ეს ფიქრები გინათ, რომ თავიდან ამოიგდოთ და მოიშოროთ. ნახოთ, აბა რას შეეხება, რა რატომ ხართ აი ესეთ განწყობაზე? ამ წინას ახალწლოთ როგორ შეიძლება აი ასე ფიქრობდე ადამიანი? ნახოთ, რამ გამოიწვია ეს თქვენი ფიქრები. ესე იგი, გამოიწვია იმან, რომ ახლა ამ ეტაპზე არის უმოქმედობა მაგ მხრივ. რატომღაც ცოტა გეჩვენებათ, აი როგორ თქვა, ცოტა თქვენ ახლა ამ ეტაპზე ეს ყველაფერი გეჩვენებათ. მიუღწეველი ამას ვერ ვიტყვი ნამდვილად, არა, მიუღწეველი არ გეჩვენებათ. გაწელილი რაღაცნაირად, აი გაწელილი დროში. და ერთი სული გაქვთ, როდის მოვა ის დრო, რომ ყველაფერი იქნება თქვენზე დამოკიდებული და არა სიტუაციაზე. აი ამიტომ არის ცოტა ნერვოზული მდგომარეობა თქვენთან. ნახოთ, რა დაგეხმარებათ, რომ სწრაფად განახორციელოთ ეს სურვილი ისე, როგორც გსურთ თქვენ. რო სასურველ რეზულტატს მიაღწიოთ ბოლოს და ბოლოს. რა დაგეხმარებათ? დაგეხმარებათ თქვენი ხასიათი. აუცილებლად ასევე დაგეხმარებათ ადამიანი, რომელიც ძალიან კარგად დაგიდგება გვერდით, როგორც ფინანსურად, ასევე რაღაცნაირად მორალურად. და ის დაგეხმარებათ იმაში, რომ თქვენ მიაღწევთ თქვენს ოცნებას, მიაღწევთ თქვენს მიზანს აუცილებლად. ამაში დაგეხმარებათ ადამიანი. აი ესეთი ადამიანი, რომელიც არის გამოცდილი, რომელიც არის რაღაცნაირად ჩამოყალიბებული, საკუთარ თავს აკონტროლებს, რაღაცა ცხოვრებაში უკვე აქვს მიღწეული. აი ეს გეხმარებათ. თუმცა ზოგიერთთან შესაძლოა ეს თქვენი თვისებებიც იყოს ასეთი, რომ რაღაცნაირად თქვენ აი ასე ჩამოყალიბდით, რომ ახლა ხართ ასეთი. იქედან გამომდინარე, რომ ეხლა კონკრეტულად ამ გაშლას არ ვიცი, მანდილოსნები უფრო მეტი უყურებთ თუ მამაკაცები? ну статистикас თვალს ვატევნებ, რა თქმა უნდა, ძირითადად მამაკაცები 13%, 14% სადღაც ასე მიყურებენ, მაგრამ აი ეხლა ამ გაშლიდან მოდის რაღაცნაირად მამაკაცური ენერგია. და ამიტომ ვიფიქრე, რომ შესაძლოა მამაკაცები უყურებდეთ ამ მეორე ვარიანტს. ამ შემთხვევაში თქვენ დაგეხმარებათ ოფიციალურობა. ოფიციალურობა დაგეხმარებათ, ასევე თქვენი უფროსობა, თუ სადმე მუშაობთ, ისინი დაგეხმარებიან თქვენი სურვილის განხორციელებაში. მაგრამ ცოტა მოგვიანებით. ეს არ მოხდება ძალიან მალე, ცოტა დრო სჭირდება. კიდევ რა დაგეხმარებათ? ნახო, რომ ადვილად მიაღწიოთ თქვენს მიზანს. ესე იგი, დაგეხმარებათ ის, რომ თქვენ ასე ვთქვათ, მსუბუქად არ უყურებთ ამ საკითხს. არ ფიქრობთ, რომ ეს იქნება ადვილი. და აი ეს დაგეხმარებათ იმ სიძნელეების გადალახვაში, რაც გზაზე შეგხვდებათ სასურველის მიღწევაში. მაგრამ მაინც, რაც არ უნდა რთული იყოს გზა მისნისაკენ, თქვენ ამას აღწევთ.
თქვენი დისციპლინირებული ხასიათის ხარჯზე. თქვენ ამას აღწევთ აუცილებლად. და აი, აქ უკვე ქალის ენერგია. თქვენ ამას აღწევთ და რაღაცნაირად თავს გრძნობთ ძალიან კომფორტულად. იმიტომ რომ აი ეს არკანი ამას გვეუბნება, რომ კომფორტი მოდის რაღაცნაირად, იგრძნობა კომფორტი თქვენს ენერგიებში. აუცილებლად სასურველი მიზნის მიღწევა და ამისაგან გამოწვეული სიმყუდროვე და კომფორტი. რაღაცნაირად მიჭირს საუბარი იმაზე, რაც არ ვიცი. ამიტომ გამოვიდა აი ეს ვიდეო ესეთი ზოგადი. ვისაუბრე ძალიან ზოგადად, ვისაც რაიმეში გამოგადგებათ ეს რჩევები, ძალიან გამიხარდება. გისურვებთ სურვილების ასრულებას და ყველაფერს საუკეთესოს.